Твитмартвели калаки статуси гаукмебулия, шесабамиси дадгенилеба, ромелиц мартвелма гундма миго парламентис официалур вебгвердзе гамоквеканда. Дадгенилеба схелс вице-спикери Звия Дзидзигурия церста документи 15 ივნისი тарихдеба. Умаглес საკანონმდებლო органоши განსახილველ საკითხთა სიაშია ასევე ცვლილებები კანონში, რომელიც ამ ცვლილებების ვადებს დაადგენს. Дадгенилеба 7 твитмартвели калаки статусис гаукмебастан დაკავშირებით უკვე შეუქმნა უხერხულობა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. Да ухерхолубас кис кмисром параллура ценскос вебгвердзе гамоквекнда ганкаргулеба, ромелиц твитмартвелобис арчевнебиствис саарчевно улкебис сазгвлебс гансазгвлобс. Ам документис михедвит твитмартвели калакеби да муниципалитетеби цалцалке улкеба да мититебули. Ната махуладзе ганагзобс темас ахла пирдапир этерში, ната ту гаукмебулия твитмартвели калакеби, муацрес ту ара магалитат ценско ахали сазгвлебс дадгинас. Цеском кое гамосе ганкаргулеба ромлис михедвицат швиди твитмартвел калакчи арчевнебиствис олкеби шеикнеде сазгвлебис ганисазгва. Олкеби икнеба ик садац унда чатардес сакреболос да гамгебрис мэрис арчевнеби. Арчевнеби тут ардеба да олки икнеба машин швид калак твитмартвели статусис унда шеунарчундес. Амдрос парламентис дадгенилеба арсебобс ром швиди твитмартвели калаки унда гаукндес. Парламентис дадгенилеба джер арарис залаши шесули шесабамисат швиди калаки царсебобс. Президенти Агустос Болос ром гамоат Тарих, дадгенилеба мхолод машина мокведеба. Саарчевно кодекси ЦСКОС авалдебулебс укве шекмнас олкеби да мати сазгвлеби комисиеби да асе шемдег. ЦСКОМ гаагета ис рац канонит евалебода да рац фактობრივ мдгомареобас швиди калаки арсебобс шеесабамебода. Арасамтаробо секторис цармомадгелебис ткмит проблематури ситуация тундац имитом ром сад мохтеба кандидатурис цардгена озургечи ту калак озургечи ам дромде гаургвевелия. Президент Мада сапарламенту умсиресобан, унда мимартон, са конституцию, са самартлос, мой тховон, им дадгени лебис гаукме, паромитат, укмдеба, шуди, твитмартвели, калаки там холод, эссе, гадарчинон, адгилобриви демократия. Арасам Тавробо организация бисаганго документ, президент та сапарламенту умсиресоба схвал гаукзамниян, месаме сектор им дадгени лебис гаукме баситхос, ромлис михедвитат, швид твитмартвел калак статуси гаукмда. Арасам Тавробо организация бсмиячният, ром мартвелма гундма амумрчевели муаткуа, да твитмартвел органуебши сакутари партактивис мобилизебас цдилобс. Моуцодеп, игиве президентс, моуцодеп сапарламенту оппозициас, мимартон саконсио сасамартос хелисуфлеба цдилобс, ყველა донезе, ყველა сфероши, муахтинос ძალაუფლების კონცენტრაცია ერთ ხელში, ერთი პოლიტიკური ძალის ხელში, ეს არ არის დემოკრატიული სტანდარტი. Ქალაქს და ქალაქის მოსახლეობას, ასე ვთქვათ, არ ექნება თავისი დამოუკიდებელი ბიუჯეტი. საით მივდივართ, რა ტიპის რეფორმას ვახორციელებთ და ეს თითოეული გადაწყვეტილება რამდენად უწყობს ხელს ამ განვითარებას, ქვეყნის განვითარებას, ეს არ ჩანს. Საკონსტიტუციო სასამართლოში დადგენილების გაბათილების მოთხოვნას სავარაუდოდ მომავალ კვირაში წარადგენენ ნაციონალური მოძრაობის წევრები. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ქართულმა ოცნებამ ამ მრჩევლის უფლება შეზღუდა. ჩვენ მხარს დაუჭერთ არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართვას, რათა აღნიშნული საკითხი გასაჭირდეს საკონსტიტუციო სასამართლოში, გამომდინარე იქიდან, რომ ამ გადაწყვეტილებით ხელისუფლებამ დაარღვია ადამიანის უფლებები. Ხალხის უფლებები მათ შეუზღუდა უფლება მიეღოთ საკუთარი გადაწყვეტილებები თავიანთი ქალაქების სასარგებლოდ. ევროპული საქართველო ყველაფერს შეეცდება იმისათვის, რომ წინაღუდგეს ქართული ოცნების ამ რეფორმას, თუნდაც იმით, რომ მოსახლეობამდე მივიტანოთ ეს ყველაფერი, ეს პრობლემები, რომ ქართულმა ოცნებამ რეალურად უღალატა იმ დანაპირებს, რომლითაც ის ხელისუფლებაში მოვიდა. Საპარლამენტო ოპოზიციას და არასამთავრობო სექტორს კანონმდებლობის გადახედვას ურჩევს მართველი გუნდი. Საპარლამენტო უმრავლესობის მტკიცებით ნორმის გასაჩივრება შეუძლებელია, ვინაიდან კონსტიტუციაში ქალაქის სტატუსი განსაზღვრული არ არის. Არანაირი საფუძველი ამ სარჩელს არ ექნება, ვინაიდან კონსტიტუციით ვეგანის საზღვრება თვითმართველი ერთეულების გაერთიანების ან გაყოფის საკითხი. ეს არის აბსოლუტურად ნორმალური პროცესი ყველა ქვეყანაში, შესაბამისად ეჭქვეშ ვერ დადგება ამ გადაწყვეტილების კანონიერება და კონსტიტუციასთან შესაბამისობა. რაც შეეხება მიზანშეწონილობას, ეს არის ჩვენი გადასაწყვეტი, ამაზე ვიმსჯელეთ, გადავწყვიტეთ, მიზანშეწონილად ჩავთვალეთ. Органул каноши 19 მუხლში საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ განსაზღვრულია, რომ თუ პარლამენტის დადგენილების მომზადების, მიღებისა და გამოცემის პროცედურები დარღვეულია, ამ შემთხვევაში პრეზიდენტს ან 30 დეპუტატს შეუძლია საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს და დადგენილების გაუქმება მოითხოვოს. Раз делидан იყო დაანონსებული, რომ თვითმართველობის შესახებ კანონს მეორე მოსმენით განიხილავდნენ დეპუტატები, ის 24 საკითხადაც კი იყო ჩასმული, თუმცა ამ დრომდე დეპუტატებს მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით საკანონმდებლო ორგანოში არ დაუწყიათ. დიდი მადლობა ნატა, ეს ნატა მახვილაძე იყო.